11-12 მარტის მოვლენებიდან ორი წელი გავიდა, თუმცა ამ დრომდე აქციის ორგანიზატორი გამოვლენილი არ არის. 2017 წლის 12 მარტს აქციის მონაწილეებსა და პოლიციას შორის დაპირისპირება მოხდა. მას წინ უძღოდა 11 მარტს ბათუმი პლაზასთან გამართული საპროტესტო აქცია, რაც საპატრულო პოლიციის მიერ ერთ-ერთი მძღოლის დაჯარიმებას მოჰყვა. მოგვიანებით პროტესტი აჭარის პოლიციის მთავარ სამმართველოსთან გაგრძელდა. შედეგად 10-მდე ავტომობილი დაიწვა, დაშავდა რამდენიმე მოქალაქე და დაზიანდა ინფრასტრუქტურა. ფაქტზე 40-მდე პირი დააკავეს, მათ შორის იყო მერაბ ხოღობერიძე და ირაკლი ჩხვირკია. გამოძიება მათ აქციის ორგანიზებას ედავებოდა, მაგრამ ბრალი ხულიგნობის მუხლით შეიცვალა. დღემდე სამარცხვინოა, მაგრამ ფაქტია, რომ ამ დაინგრა რეგიონი პრაქტიკულად გადაწყვეს ლამის და დღემდე არ ცხადდება, მე არ მომბობ თუ არ არის დადგენილი. არ ცხადდება, არ არის იმის პოლიტიკური ნება, რომ გაცხადდეს თუ ვინ ხელმძღვანელობდა რეალურად ამ არეულობას. და ვინ იყო ამ ყველაფრის სულის ჩანდგმელი, მაგრამ მე როგორც იურისტი ვამბობ და ცალსახაა, რომ მერაბ ხოღობერიძე და არც ირაკლი ჩხვირკია ამ არეულობის ორგანიზატორები არ იყვნენ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით სამართლებრივი რეაგირება არ მომხდარა. ის რომ ორგანიზების ნაწილში ორი პირი გამართლდა, ეს არ არის ცუდი, ნამდვილად სამართლებრივ სახელმწიფოში მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებები უნდა მოხდეს. რაც შეეხება პოლიტიკურ შეფასებებს, ვამბობდი და ეხლაც ვამბობ, რომ ნაციონალური მოძრაობისთვის საინტერესო იყო ეს პროცესი და ისინი ცდილობდნენ განცხადებით მონაწილეობით, რომ ტემპერატურა და აგრესია, გამოხატვის აგრესიის ფორმები ყოფილიყო უფრო მეტად წარმოჩენილი.